არაფერი არ შეიცვლება. აბსოლუტურად არაფერი არ შეიცვლება. ისევ ისე იქნება, როგორც არის გაღარიბი ღატაკი ხალხი, საცოდავად რომ გააქვთ თავი ელემენტარული საარსებო წარუც კი არ აქვს ზოგს, ისეთი არის და ზოგადად საქართველოსთვის არც ოპოზიცია და არც პოზიცია ასე მგონია ქართული ხალხისთვის არის. ყველა საკუთარი ჯიბისთვის და საკუთარი სკამისთვის იბრძვის. Ну, უნდა გაერთიანდნენ. აუცილებლად, აბარა. სხვა რა გსაქვს? ესე ყოველთვის და უნდა იყოს ასკაცურადაც მურათა გებრიელა. აუცილებლად უნდა გაერთიანდეს. ხო, აბა, სულერტი პარტია ხო არ იქნება? დღეს რაც არის ის შეიძლება დანარჩენი არის. გაერთიანებით ძალიან წინააღმდეგობა მეტი ექნება. გაძლიერებული იქნება გაერთიანება. ლას გვინდა რომ უკეთეს საფრთხე ვიცხოვროთ. მეტი პენსიები იყოს. ხელფასები კარგი იყოს. ეს ყველას გვინდა. ძალა ერთობაშია ვონა თქვენია. დაიდება მოეღოს დამპალობას. ასეთი მშვიდობა რა გვინდა? თუ ესე დაიხჩუმა ხალხი სიყარიბეში. იფიქრონა ხალხი თვითონაც რომ უნდა რომ თავრობა წაიყვანონ ნორმალურად ხალხი ზეცნა იფიქრონა. რა ვიცი შეიძლება შეიცვალოს კიდეც მივესალმები თუ უკეთესობის კი წაიყვანენ და თუ ყველაფერი კარგად იქნება. აღარც მინდა რომ პოლიტიკაში ჩავერთო, იმიტომ რომ მე ბევრჯერ ვიყავი არჩევნებში და ბევრჯერ მატკინეს გული. მონაწილე ბევრჯერ ვიყავი და რა გითხრათ, არ ვიცი რა. რამდენად იქნება სანდო რომელიმე უკვე ეჭუგებარება ხალხს. დავიდე ოპოზიციაში ჩამოყალიბდება კაია. იმიტომ რომ ეს ისაა, ოცნებანა წავიდნენ, რომ ოპოზიცია დაწყდება. შეიძლება კულტურა შეიძლება, ცხოვრება შეიძლება, ყველაფერი შეიძლება. ეგენი ვარიან, არაფერი არ არის. მაგალითად, მე რომ წემენ იმას უწემენ, იმას ხარს უჭერენ, ჩვენ უფრო გიჭერენ. არ ჩაური მყავს ღმერთი. ესენი რამდენიც ავირჩიეთ, არ მაინტერესებს. არ ვიღებ მონაწილეობა. რომელი დაირჩიო ადამიანებიდან, რომელმა გაამართლა, რომ ახლა გვავერჩევთ, მაგ გაამართლა. რავეთი აგერ ვერდებით, რა ვიცი, რამდენი არჩენები, რამდენი რაღაცა და ვერდებით. ხალხი და ისე ვერჩება რა ყველაფერი, რავია რა. და თქვენ ისე ვერცე. მის გიდაი ყოფილი ამერაფში მარგია, სამშაო მე არ მაქარაფი. ძალიან არ ფიქრობ. ძალიან შორსარ პოლიტიკიდან ოღონდ მართლა და არც ფიქრობ და არც კი ფიქრია მაგაზე. კარგად იქნებიან ერთლონება იქნება, უკეთესი იქნება სახელმწიფოსის. მე ყველაფერი მაწუხებს, ნებისმიერი ადამიანის თუ პოლიტიკური მიმართულების ადამიანების ქცევა ისეთი რაც საქართველოს უკან სწევს. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტია იქნება. საქართველო უკან არ უნდა წავიდეს. წინ და წინ ყოველ. როგორც ხალხს აწყობს ისე უნდა იყოს, აი ხალხს როგორც აწყობს საზოგადოებას. ისეთი უნდა იყოს, ყველას აზრი ერთი უნდა იყოს. ესე კი არა რომ მე იქვიყო, მე იქვიყო. სანამ ჭეშმარიტება არ იყოს და სანამ სამართალი არ იყოს, აფერ არ მოხდება. სამართალი თუ არ იქნა, არაფერი. თუ სამართლიანი იყო, ყველაფერი იქნება ნორმალური. არც მნიშვნელობა რა აქვს, მინდა გაერთიანდნენ მაგ თემაზე მიალაპარაკო, არ მიყვარს პოლიტიკაზე ლაპარაკო. კარი პარტია ყავს. დღევანდელი პარტია ჩვენი ოპოზიციას მილიონი. ვერ გეტყვით თვითონ როგორია, რა არის, მართლა არ მაქვს მაგის აზრი, როგორ ჯობია, არ ვიცი. როგორც ხალხს უნდა, ეგრე იყოს, ჩემი აზრით რა.